ერთიანი ნაციონალური მოძრაობა წინა საარჩევნო პარტიის ადმინისტრაციული ხარჯების გამოყენების კონტროლს იწყებს პარტიის ყველა რეგიონულ ოფისში უკვე გავრცელდა საარჩევნო კომისიის მიერ შემუშავებული სპეციალური სახელმძღვანელო. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გამოაქვეყნა სპეციალური სახელმძღვანელო ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების თაობაზე. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობით თავის დროზე ამ დოკუმენტის შემუშავებაში როგორც პარტია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენი პარტიის იურისტებმა გაიარეს სპეციალური ტრენინგები, რომელიც ორგანიზებული იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ. ხსენებული სახელმძღვანელო, რომელიც შემუშავებული არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ, გადაეგზავნა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რეგიონული ოფისების ხელმძღვანელებს და მიეცათ შესაბამისი ინსტრუქცია, რომ მათ განუხრელად იხელმძღვანელონ საარჩევნო კოდექსით და ამ სახელმძღვანელოთი დადგენილი წესებითა და პრინციპებით.